არ შეიძლება დავიღალე ამ ცხოვრებით რა. მოდი დავა იცი ეს ხო არ დაბრუნდე სამუშაოზე? შეიძლება წამო იმ სამსახურში მივიდეთ. ოზა უფროს დაურეკო. უფროს დაურეკო. ალო, უფროსო. რომელი ხარ? დავითი ვარ. ვინ დავიცი? დავითი. აუ შეძულო რა რო წახვედი 2 წელი არ მოსულ ხარ. რა შვები, როგორ ხარ? რავი, მაგრამ დაბრუნება მინდა რა. ო, მოდი ძმა, მიგიღებთ. პროსტა ყველაფერი ახლიდან უნდა დაიწყო რა, მოდი მაღაზე აქ ვილაპარაკ. კაი, მოვალ და კარგით. აუ, ეხლა ყველაფერი თავიდან, ბიჭო, კაი წავეცა. აუ, თავიდან რა დაიწყე ყველაფერს. ბანკი გადაშიშ მოგო. არა, გამიზახება. აუ, ეხლა უხსნა რა. როგორ განვითარებული ვიყავით არა და წავიდეთ რა. ეგა შუქები იყოს ანთებული და წავიდეთ. ეს ბენზის ამ მე მერცედესი თუ რა მანქანა არის, მერცედესია მგონი. ეს შემოჩა და პოლიციის განყოფილება ამდენი ხანი არ მისულა და ამდენი ხანი პოლიციის მანქანა არ დამინახო მომენატრა მენა ეს რა მომენატრა რა ვოჭოლი ვაპირებდი დაბრუნებას რა ასე და ფიქრობდი ამდენი 2 წელი ფიქრობდი რა. რა საკეთებ, ბიჭო? ჩემი პოლიციელი იყო ამას ახლა კავალჩები და 500 ლარიანი ჯარიმას დაუწერდი. ვაე, რა სისული, ვაე! მოდე! პოლიციელი ვარ რა. იცოდე პოლიციელი გავხდე შენი მე რა. რომლები დავიმახსოვრო? ვიყაიც. უფროსო! ამოდი დავით. გამარჯობა. აუ გამხდარ ხარ? შეცვლი ხარ? მე დაგონტროლ ხარ? მოდი აი დაჯექი ვისაუბროთ რა. შენ თუ ეხლა გინდა შემოსვლა, ყველაფერი ახლიდან უნდა დაიწყო. შენ იყავი ჩემი ყველაზე კაი დამხმარე, მაგრამ ეგრეა რა საჭირო, იმიტომ რომ 2 წლით არ ყოფილ ხარ და ბოჭოილი და დავიწყებული გიქნება. დიახ. მოკლედ, ეხლა შენ იქნები ჩვეულებრივი პოლიციელი, რომელიც მარტო ჯარიმებს აწერს და რა, ეგრე რა. წესები დაარღვევს, მაგას დაიჭ. ე! ედი! გასაგები, წაცრავად. ძალიან მაღლა დაპატიმრებული ხართ. რადგან ოე! თქვენ ცხენით შემოქმედით პოლიციის შენობაში. გასაკეთებ! კაი, დაიკიდეთ დავით. გაშველახო. მოკლედ მოდი აქ. დავით. მოკლედ ეხლა შენ მოგცემე, აი რევის გაგჭირდება რა ნივთებით რა. აი ჩაუცვა ფორმა და ისეთი წამოვა ხომას. მადლობა უფროსო, მადლობა ყველა. მომეც თუ აი ახლა მოკევი და ეგა всё. მადლობა მომეცით ყველაფერი და რა საკეთებ? ხელე მაღლა. ახალ რანგზე ხოლმე ერთ წამომისვინე. ახალ რანგზე რო ახალ ხოლმე ყველა ია ახალი იარაღები რა. ჯერ პისტოლეტით ივლე. კარგი, აუ ბიჭო, ჩემი. აბა ჩემი. აი მიდი. ჩემ მაქრა ვინ გადააგორა იქით ბიჭო. მე დავაყენე მან. აუ. აი ეს იქნება შენი მანქანა. ყველა ამას ავამშვე ამას ქვედა საპარკინგზე წავიყვან ახლა. აუ, შენ როგორ მომატებია. ახალი მანქანებიც გექნება, მაგრამ ჯერ ამით დაიწყებ. კაი. ამ იარაღს ხედავ? ხო. აუ, ეგ იარაღი მინდა მაგრა. გახსოვს? აუ, ხო, მე რომ მქონდა, რა მანქანა მქონდა ვაფშე, ლამბო თუ რაღაცა მქონდა. მაგარი იყო შენ. რა ლამბო ეგ როდის მოგეცით მან? როგორ ლამბო რომ მომეცი, თუ ეს ძველი, თქვენ ახალი უფროსი ხართ? არა. მე სულ ძველმა უფროსმა მომეცი. აა აი მიდი რა და შენიც. ავედი აბა. უკან სავალ გადაბრძანეთ მანქანიდან. ოტო შენ. დავით გადააყენე დავით. გაჩე. რა ხდება? შენ ალბათ დაგჭირდება. მეგობარია, პარტნიორი და გინახავთ. აი, აი, მიდი შენი წარმატებები. მადლობა, მადლობა. ტრაილერი რას აკეთებ? რას აკეთებ, აბა? დათუნა. უკან მისავალ, ტრაილერი. გადააყენე. ძღოლი არ არის აქ? გასავალ. მომენტი. მოდი აქ შენ. რას აკეთებ? ტრაილერი რას აკეთებ? ტრაილერი სად მიდიხარ? ტრაილერი გადააყენე მოძრაობა. ტრაილერი მოძრაობა გადააყენე. გადააყენე. გაჩერე. გაჩერე. გაჩერე შენი. აი, დამხმარე, აუ, დამხმარე, ვოჭოლი მჭირდება. ტრაილერი გადააყენე. ეგ გავსვენ ვაფეთქე მგონი. ტრაილერი. ო, გაჩერე რა, კვინი წაიღე. ო, გადიყოდა რა, წავედი რა. აუ, იქიდან, იქიდან მე ავარიაში მოყვები. მე მომდევს. მომდევს. ო, ტრაილერი ხარ გადააყენე, პოსტ მიზანი. იმიტომ თან პირველი დღეა და არ დამომწვევს მანქანა თავად. აი, წავედი ხა უტაქსავთ. უტაქსავთ ბატონო. სწორად. აი. აი, ესე იგი, ახლა, აი მას ჩავსათხოვდი. აი და ეს რაღაცა ჩიქო. უკაცრავად, უკაცრავად. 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 ხალე მაღლა. ხალე მაღლა. ო. ხელები დროზე, ხელები დროზე. მაღლა ხელები. დროზე. ხელები დროზე, მაღლა და იარა. დროზე. ყურია, წილად ხოქო. დროზე. ამოდი. სწოროლე. იარე და ა პოლიციის ისო უყენია. იარა და ჩაჯექი უკან. ჩაჯექი. ჩაჯექი. გაჩერდე. გაჩერდე. შენი. და საგურები დავუყიდე. საგურები დავუყიდე, ეგა გაჩერდე. საგურები დავუყიდე, ეგ არის მოგრები აღარ აქვს და. ახ, ვა! ხელები. შენი. იმოჩავა. წამალი დავლიო. წამალი. ნარკოტიკი. წამალი, წამალი, გესვრი. გესვრი არაკი დააგდე. ახ, აჰა. იარაღი დააგდე. წამოდი, წამოდი მას. დავლიე, დუხოძე ვარ. ჩაჯექი. გაგაი, ჩაჯექი. დროზე წამოდი რა, ეს მაგრამ მოაკლევინოს თავი რა. უოლე მოაკლევინოს თვითონ ჩაჯექი. ჩაჯექი უკვე. უნდა რომ მანქანა დაკეტილია. აი ზონა. აუ, ჩემი კაია. ეს კი პოლიციელად გავასაზევდით ხალხს. და რა გეგმავთ? რა გეგმავთ? ო ნარკოტიკი ისე. ნარკოტიკი მომეს, სტრესიობ კლაო. 10 9 წამალი არ მექნება რა სულ კლაო. შენი გადმოვართ. წამალი! ნარკოტიკი. წამალი მომეს, სტრესიობ 10 9 პირველ დღეს მოვუკლავ მეგობრებო თავს, მაგრამ არ აუშვეს. მოკლავ და მოკლავ. აჰა. აი, დალიე. ფუი, თქვენ აკომანებო დროზე. ბიჭო, ყველა ცდილობს ხო, გასაღები მე მაქვს. ო, ვიღარ შენი. ნუ ჩაჯექი ბიჭო. დონკი რო გავიტანე ფული მაინც დამჩა. ხო, ფულზე დაგარჩევენ ახლა შეიძლება შენ. უფრო სულ ფულობ შენ. ხო შემოდი. დროზე! მოგხედავ. აგ უფროსმა. მოგხედავ შენ. მოდი მე არ ვხდები. შედი და მე შენი საფუძველი აღარ არის. შედი მონამოჩილო. დროზე მოდი. აა. მოდი დროზე. წარხუნა, წამოდრო. ეს რა იარაღებია? წამოდი! აუ ბიჭო, ხო იცი სათამაშო იარაღებია ეგ. ვიცოდი. იქა. ეგა, გაგიფარდა, ხო რა მოგხედავ შენ. აუ, კაი. უკაცრავად. გამარჯვებით. შენ ორი წელი მოგემატათ. წელი მაღლა. იო, ეს არ ვესწრებ. კლუბში შევიდე. დავაგდე ეგა. შენი ფეხი ვერ დავდივარ. მოკვდი შენი. მოკვდავს, იო, კორნერი უთი გამოვწერთ. კორნერი უთი თუ შეიძლება მოდით ადგილზე რა. გარი გადაიყვანეთ. მინდომა აქვს. წავე გაქცევები, აღიზნებების არ ქონა. მოკვდა, გაშალდა, ვერ აი წაიყვანო და ცოდაო. შენი ნარკომანი. აი, ეს არის პირველი დღე დასრულდა, იმიტომ რომ ვაიმე. ორი ისა, ერთი გამოსახვა კითხვა და მაგრამ უბრალოდ ეს სტაჟიორობა იყო რა, ეს დიდი გამოსახებები არ იყო. მაგრამ დიდი იყო მოუკაი კაცი, მაგრამ ეს დიდი არ ყოფილა რა. უკაცრავად ბატონო გადაიციე. ის აიყვანეს. აი, ეხლა მოდი მივიდეთ გაყოფილებაში, დავტოვოთ ეს მანქანა, გავიხალოთ, უფროსი აღარ იქნება ალბათ. წავიდე დავუყო. გამარჯობათ, გამარჯობათ. უფროსი წავიდა და იცოდით რა. კარგით. როცათა ხალხი კარგი, წავედი რა, მე მაშინ და უფროსმა და ეს რო მადლობა მოვხატე და ეს ო, რა ხდება, ბიჭო? უკაცრავად. პოლიციაში რა ხდება? უკაცრავად რემონტი, გადით აქედან. რა? ინგრე. მოის უფროს დავუყო. უფროსო რა ხდება პოლიციაში? რა ინგრევა? აი, პოლიცია ძალიან ვიშენი ნარკომანები შევიდნენ რა, ეგ დავხურე და გადმოდი უკეთესი მე-16 უბანზე და ნახავ. 16 უბანზე? კარგი, მოვალ. აჰა, ისე იგი ეს პოლიცია ინგრევა ბიჭო, აუ, ძალიან ცუდი იყო. ავიყვეთ მაშინ. აი, კარგი. აუ, ის გოგო რატომ მიბიწყდა? აი, გადაწყვეტ. აი, ჩემი სახლის წინ არის პოლიცია? რა მაგარია, მივხვალ პოლიციაში ეგრევე. უფროსო! მოვდივარ. უკაცრავად, ჩემი სახლის წინ არის პოლიცია, ხო? კი, რო გაგიადვილდეს რა და უფრო კაია, ხო? შეგიძლია მანქანები აკტივირდნენ შენიც, რადგან შენ. ეს რა კაი პოლიციაა შენ, ხო? მოდი დაგათვალიერებინებ. ქვემოთ არის საპარკინგო ოთახი რა, ადგილი. აი, საპარკინგო. წამო. აი, ნუ გაგზავნეთ რა, შემდეგ ვიდეოში დავათვალიერებთ სრულად რა. ხო, შემდეგ ვიდეოში დავათვალიერებთ. აი, ნახავთ მომავალში.